როგორც წინასაარჩევნო გარემო აჭარაში, მდგომარეობა არჩევნებამდე 38 დღით ადრე არასამთავრობო სექტორმა, არჩევნებში მონაწილე სუბიექტების წევრებმა და მედიის წარმომადგენლებმა შეაფასეს. თამარ კიკნაძე ესწრებოდა შეხვედრას, მისი სიუჟეტიდან გავიგებთ დეტალებს. Როგორია წინასაარჩევნო გარემო აჭარაში შეხვედრა მესამე სექტორის წარმომადგენლებმა მონიტორინგის შედეგების გაცნობით დაიწყეს. 15000 ლარი იალაღებზე უფასო სატრანსპორტო მომსახურებისთვის, 500 ბენეფიციარით გაზრდილი უფასო სასადილოები. ეს არასრული ჩამონათვალია შენიშვნებისა, რომელზე დაყნობითად საარჩევნო გარემოს სამართლიანი არჩევნები აფასებს. იკვეთება ტენდენციები ინფრასტრუქტურული და სოციალური პროგრამების მოჭარბების. ყველაზე მნიშვნელოვანია საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება ეგრეთ წოდებული წინასწარი სიებით. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განსაკუთრებულ ყურადღებას იმ საარჩევნო დარღვევაზე ამახვილებენ, რომელზეც სასამართლო მათ იმსჯელა, თუმცა შედეგი უარყოფითი აღმოჩნდა. დღეს ორგანიზაციაში ასკვნიან, რომ საარჩევნო სისტემა თანამედროვე ტექნოლოგიებს ვერ პასუხობს. იყო დარღვევები, რომელზეც არ ქონდა შესაბამისი პასუხი, ეს იყო მაგალითად უცხო პირის მონაწილეობა წინასაარჩევნო კამპანიაში. ამიტომ საბოლოო ჯამში ეს დაამძიმებს და უფრო რთულს გახდი წინასაარჩევნო კამპანიას. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო იმ ორგანოს მხრიდან დაშვებულ შეცდომებზე მიუთითებს, რომელზეც ყველაზე მეტადაა დამოკიდებული გამართული საარჩევნო გარემო. საუბრობ ცესკოს ბოლო ორ დადგენილებაზე, რომელსაც ჩვენ გამოვეხმაურეთ. ერთი ეხებოდა პარტიების რეგისტრაციის თემას და მეორე ეხებოდა ნომრის, საარჩევნო ნომრის მინიჭებას. ჩვენ აშკარად გამოვთქვით წუხილი და მოუწოდეთ ცესკოს, რომ ამ დადგენილებაში შეეტანა ცვლილებები. ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მიიჩნევს ყველაზე დიდ კანონდამრღვევად რესპუბლიკური პარტიაც. მაგრამ როგორია, ჩემთვის უკვე მეტყურებს ცესკოს დადგენილება, რომელიც რამდენიმე ხნის წინ მიიღო ცესკომ და გავასაჩივრეთ რესპუბლიკელებმა. ცესკოს ამ ტიპის მიკერძოებული გადაწყვეტილება უკვე მოწმობს, რომ მან დაკარგა იმიჯი ობიექტური მოთამაშის და შესაბამისად ჩვენ არ უნდა გვქონდეს ესეთი ილუზიები, რომ შემდეგი გადაწყვეტილებები იქნება ობიექტური. მესამე სექტორისა და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები თანხმდებიან, რომ საჯარო მოხელების ხმები ავტომატურად მართველი გუნდის სასარგებლოდ ჩაირიცხება. მაჟორიტარობის კანდიდატები რო წარადგინეს, აბსოლუტურად და საჯარო მოხელე ესწრებოდა ამ ღონისძიებას. მობილიზება იმისა, რომ თელს ავტონომიაში მოახვედრო, არიქა ჩვენ ამდენი მხარდაჭერი დამჭერი ყავსო, ეს ბუნებრივია ჩანდა. ხელისუფლება დღესაც თამამად იყენებს თავის რესურსს, როგორც მორალური, ისე ვთქვათ, სამსახურებრივი ზეწოლა იქონიოს მოქალაქეებზე. პარტიებში აღნიშნავენ, რომ საარჩევნო გარემო ადმინისტრაციულ თუ საბიუჯეტო რესურსზე წვდომის გათვალისწინებით ქართულმა ოცნებამ კარგად მოირგო და შესაბამისად მოსახლეობაზე გავლენის რისკები დიდია. შეიძლება მავანს მოეჩვენოს, რომ ყველაფერი ნორმალურადაა. არადა ამის მიღმა აშკარაა შანტაჟი, ცილისწამება. სამწუხაროდ ოცნების ხელისუფლება იმეორებს წარსულ ხელისუფალთა ყველაზე უფრო ცუდ გამოცდილებას. საალგო კომისიებში უგნის კომისიის წევრთა არჩევის პროცესი, რომელიც არაჯანსაღი იყო, პირდაპირ პატარაძის და ხელისუფლების ჩარევით მოორგანიზებული, ასევე იყო საუბარი სხვა დარღვევებზე, მათ შორის რომელიც არ დაადასტურა საალგო საარჩევნო კომისიამ და უსკომ. შეხვედრაზე ასევე აღინიშნა, რომ რიგი პოლიტიკოსების მხრიდან საჯარო სეპარატისტული განცხადებების საარჩევნო გარემოს კიდევ უფრო სახიფათოს ქმნის.